Ron Carteri, ცნობილი ამერიკელი კონტრაბასისტი საქართველოშია. Specialurat jazzis საერთაშორისო დღის აღსანიშნავად, Ron Carteri თბილის, საქართველოს კულტურის სამინისტროს და UNESCO-ს მხარდაჭერით ეწვია. Აღსავანებული ვარ, რომ თბილისში ჩამოვედი. Ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, ვიცი რომ კონცერტი კარგად ჩაივლის. Ყველას ვულოცავ ჯაზის საერთაშორისო დღეს. Ამ მნიშვნელოვნად არის ჩვენ საქართველოში აღნიშნავთ. Მე მოხარული ვარ, რომ აქ ახალ მეგობრებს შევიძენ და ჯაზის მოყვარულებს შევხვდებით. Ron Carteri ცნობილი Miles Davis-ის კვინტეტით გახდა. Ის ლეგენდარული ჯაზმენის ჯგუფს 1963 წელს შეუერთდა. 70-იან წლებში მუსიკოსი ნიუ-იორკის ჯაზ კვინტეტის წევრი იყო. Მისი კომპოზიციები უამრავ სხვადასხვა ალბომშია შესული. ის ყველაზე პროდუქტიულ მუსიკოსად ითვლება. ვფიქრობ, პარიზის და ამერიკის რამოდენიმე ქალაქის შემდეგ თბილისი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ლეგენდარული ტოპ ჯაზ მუსიკოსი ჩამოდის Ron Carteri, მრავალი გრემის მფლობელი და ნოვატორი, პროფესორი და დოქტორი, ესეთი ზედმეტ სახელი აქვს, რაც არის და კონტრაბასისტი თავის ბრწყინვალე ტრიოსთან ერთად. ჯაზის საერთაშორისო დღე პირველად 2012 წელს პარიზში, ნიუ-იორკსა და ნიუ-ორლეანში აღინიშნა. Მას შემდეგ UNESCO-ს ინიციატივით 30 აპრილს ჯაზის დღის აღსანიშნავად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მასშტაბური ღონისძიებები იმართება. სხვადასხვა ერის მუსიკოსები ერთ სცენაზე ერთ თემის გარშემო ერთიანდებიან და აი ამას ყველაფერს ერთად ქმნიან და განსხვავებული ხედვით და თავისი სტილით და ეს ჯაზია და როგორც კუინსი ჯონსმა ეს განცხადება გააკეთა, ჯაზი ვისაც უყვარს, ის უფრო კარგი მოქალაქეა. Შარშან ჯაზის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი გალა კონცერტი იაპონიაში, ქალაქ ოსაკაში ჩატარდა. წელს ამ მასშტაბურ ღონისძიებას პარიზი უმასპინძლებს. Happy International Jazz Day. გილოცავთ ჯაზის საერთაშორისო დღეს. ის ფაქტი, რომ საქართველოში Ron Carteri კონცერტს გამართავს, ძალიან კარგია. მე მინდა თითოეულ მუსიკოს და ჯაზის გულშემატკივარს კარგი დროის გატარება უსურვო. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, მსოფლიო დონის ჯაზ მომღერლები ერთიანდებიან და მშვიდობაზე, ტოლერანტობასა და თავისუფლებაზე მღერიან.